Satakhnis in Dorshi Koalitsia Kartulios Nabis Idev Ertiz Evri Dartaves as the Adwashuli Policium Sakutari Sakhli Danaipana. Isawara of Dot Araletis incident is Ramo Dartaubuli Adwashuli Bushin Sasamartoshi Danacheni Dartaubulabis Sakul Shamat Euro de Homisuli Dressed is Policium Tala Daiwana. Ახლა პირდაპირ ეთერში ვთავთ გორსა, ჩვენი კორესპონდენტი გიორგი მანჯავიძე ისაუბრებს დეტალებზე. გიორგი, საღამომშვიდობის გისმენთ. Საღამომშვიდობის. Სოფო ზაზა ადუაშვილის დაკავების შესახებ ქართული ოცნების გორის რაიონული ორგანიზაციის წარმომადგენლებს და მის ადვოკატს ოჯახის წევრებმა ნათესავებმა შეატყობინეს. Თუმცა მის ადვოკატს, როგორც ისაცხადებს, არ ქონია მასთან გასაუბრების და ნახვის საშუალება. Როგორც მისი ადვოკატი ამბობს, მათ საერთოდ არ ქონდათ ინფორმაცია, თუ სად იმყოფებოდა დაკავებული ქართული ოცნების აქტივისტი. Როგორც ქართულ ოცნებაში ამბობენ, ის ან ლაგოდეხში ან გურჯაანის რაიონში იმყოფებოდა. Თუმცა მოგვიანებით შემდეგ მის ადვოკატს დაუკავშირდა და გამომძიებელი და უთხრა, რომ სულ რამდენიმე ცოტა ხანში მას უკვე გორის რაიონის სასამართლოში მიიყვანდნენ. Დაუკავშირეთ გორის რაიონის სამართლოს, სადაც დამიდასტურეს რომ ანუშვილი პიროვნება მიყვანილია სამართლოში და მიმდინარეობს შესაბამის საგამოძიებო მოქმედებები. Ამის შემდგომ მე დაწესებულები გამოცხადდი აღნიშნულ სამართლოში, თუმცა მე არ მომეცა დაცვის უფლების განხორციელების საშუალება, ვინაიდან უარი მითხრეს ზაზადოშვილთან შეხვედრაზე. Და მიმითითეს, რომ ზაზადოშვილთან შეხვედრა შემიძლია გორის რაიონულ სასამართლოში, როდესაც იგი წარმოდგენილი იქნება უკვე პროცესზე. Sopo Karaletis incident is shendek, kartuli otsnebis, su khuti aktivistia dakavebuli, mat sasamartlo protsesi, ushin telegramis ganmavobashi gzeldeboda, guyanobande gzeldeboda, da am adamianebs 15 dghiani administratsiuli patimroba sheepardat. ხელისუფლება სულ აგონიაშია და შეშინებულია. გონია იმით, რომ ხალხს დაგეჭვეს და მხარდამჭერები დაგვიკავებენ, შეაშინებენ ჩვენს მხარდამჭერებს და ხალხი აღარ მოაქცეს. ეს არის სრული აღშფოთება. ხელისუფლება აშკარა ეტყობა, რომ ყველანაირ უაზრო ქმედებებს შადის, აღარ ეს რა გააკეთოს, მაგრამ მე მინდა მიმართო მათ, რომ ეს შეხვედრა მაინც შედგება 15 ივლისს და უამრავი ხალხი მოვა. ამით ესეთი ხერხი ჩვენ ვერ შეგვაშინებენ და პირიქით ჩვენ უფრო გვაძლიერებენ. Რა შეეხება ზაზა ადუაშვილის სასამართლო პროცესს, ის სწორედ ამ წუთებში მიმდინარეობს. ესეთ რამდენხანს გაგრძელდება პროცესი და რა მუხლით გაასამართლებენ ან რამდენს მიუსჯიან ამ ადამიანს, ჯერჯერობით უცნობია. დიდი მადლობა გორიდან პირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა გიორგი მანჯავიძე საუბრობდა.